Полициям დამამძიმებელ Бел Гаре Моебаши Мшоблебис Ганзарах Мклелобис Бралдебит 16-16 წლის მამაკაცი დააკავა. Შემთხვევა რუსთავში მოხდა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მამაკაცმა მშობლები თავის საცხოვრებელ ბინაში ურთიერთშელაპარაკების დროს დანით სასიკვდილოდ დაჭრა. Მრავლობითი ჭრილობების შედეგად ცოლქმარი ადგილზე გარდაიცვალა. Მკვლელობის მოტივი უცნობია. Ბიჭი ამად ყოფია და ესე მოხდა რომ დედმამა დახოცა. Იარაღით არიან ახლა. უკეთესი ოჯახი არ შეიძლება. თვითონ ჩოლქმარი ეს ქალი ყოველას ბატონ პატრონი. ძალიან ძვირი. ეს ბავშვი ორში თვას ერთმანეთზე აიტყოდა რამ კი ეპილეფსია ჰქონდა. ფიქრა შემიყვანდა რომ მე ნახავ ალბათ გავხიშდებოდი, მაგრამ ესეთი კარგები არიან, სულ ყოლა აი ყოლა შეძრწუნებულები ვართ. ქალაქ რუსთავში ახმეტელის ქუჩაზე შეთხობინების საფუძველზე გამოცხადდა ეკიპაჟი, ადგილზე დაკავებული იქნა მოქალაქე, რომელმაც სავარაუდო ცივი იარაღის გამოყენებით თავის მშობლებს მიაყენა მრავლობითი ჭრილობები. ჭრილობები სიცოცხლესთან შეუთავსებელი აღმოჩნდა. საქმე შემდგომი მოყოლებისთვის ქვემდებარეობით გადაეცა კრიმინალურ პოლიციას.